PMG. Ჯობა საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება. გვიყურებთ პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93.5-ზე და 102.8-ზე. ჩემი ხედვით ამდებულების შეჩერებაა გამოსავალია სხვადასხვა ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელმა სერბის რეგულაციებთან დაკავშირებულ კითხვას. მისი თქმით, ბიზნეს სექტორთან მჭიდრო კომუნიკაცია აუცილებელი. სამწუხაროდ ჯერჯერობით ახალი ვარდა გამიჭირდება გითხრათ, რომ იყო თუ არა იმ ტიპის კომუნიკაციის დებულებები ფორსირებულად ინერგება. იმაზეც გამიჭირდება პასუხისგაცემა, თუ რატომ არ იყო კომუნიკაციები და შეხვედრები იგივე ფერმერთა ასოციაციასთან. ამას ასახვა არ მოხდება მხოლოდ ბანკებზე და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებზე, ეს რეალურად ყველა შეეხება. ვერ დაფინანსდება არამხოლოდ ახალი მსესხებლები, არამედ არსებულებიც ვეღარ დაიმატებენ. სესხს აცხადებს ნელაძე. შეგახსენებთ, ეროვნული ბანკის რეგულაციების ძალაში 1 ნოემბრიდან შედის ბრძანება სესხების გაცემისას დამატებით შეზღუდვებს აწესებს. კერძოდ, ჰიპოთეკაზე წესდება მაქსიმუმ 15-წლიანი ლიმიტი, უძრავი ქონებით უზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი მაქსიმუმ 10-წლიანი იქნება, ავტოსესხი მაქსიმუმ 6-წლიანი, ნებისმიერი ტიპის სესხის ხანგრძლივობა 4 წელს არ უნდა აჭარბებდეს. სტატია შეზღუდების ნაწილია. ეროვნული ბანკი 6 შემოსავლო საფეხურზე აწესებს არაჰეჯირებული მსესხებლებისთვის. მე ყველა მათგანს არ ჩამოგიფნით, ჩვენი მაყურებელი საქმის კურსია და ყურადღება შევაჩერებ 1000 ლარამდე შემოსავლის მქონე ადამიანებზე, რომლებიც ყოველთვიურ სასისხო ტვირთს 20%, ანუ 200 ლარზე მეც ვერ აიღებენ. მით უმეტეს, საქსტატის ბოლო მონაცემებით საშუალო ხელფასი ქვეყანაში 999 ლარში ადგენს. შესაბამისად, ასეთი მსესხებლების რიცხვი საკმაოდ მაღალია. ეკონომისტ რამაზ გერლიანთან განმოგზავნებ თემაზე საუბარს. გამარჯობა რამაზ, მადლობა პირველ რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხავთ, იზიარებ თუ არა ბატონი ზურაბზნაძის პასუხს, ასე ვთქვათ, რომ ეს დებულებები უნდა შეჩერდეს და ეს არის მხოლოდ გამოსავალი არსებულ სიტუაციაში. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. საკურველია ამ სახით, ამ რეგულაციების შეზღუდვების, ასე ვთქვათ, გაშვება, მე მიმაჩნია, რომ თად გონიურული არ არის, ამიტომ საკურველია ეს გადასახედია და უფრო მეტ სიღრმისეულ ანალიზს საჭიროებს. დიახ, ამ შემთხვევაში თქვათ, მე ვახსენე საქსტატის მონაცემებით 999 ლარია საშუალო ანუ 1000 ლარამდე რეალურად ადამიანებს აქვს შემოსავალი, ისინი 20%-ზე მეც თქო ვერ აიღებენ სასესხო ტვირთს. ამ შემთხვევაში მოსახლეობას რა ამ რეგულაციებით? მოსახლეობას ფაქტობრივად ფულზე ხელმისაწვდომობა შეუმცირდება და ეს არის ამ შემთხვევაში ძალიან ცუდი ფაქტორი ეკონომიკური თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუნდაც ცირედით გაზრდილი საშუალო ხელფასიდან თუ ამოვალთ და ვიცით მოსახლეობის დიდ ნაწილს რეალურად ამ საშუალო ხელფასზე გაცილებით ნაკლები ხელფასი გააჩნია და ეს კიდევ უფრო ამცირებს იმ სასესხო შესაძლებლობებს, რაც შეიძლება მათ გამოიყენონ სხვადასხვა მოთხოვნების დასაფინანსებლად. საბოლოო ჯამში ეს მიდის ბიზნეს სამდე, რა საკურველია. უბრალოდ, ყოველუბრალოდ არც ერთი ადამიანი, არც ერთი ფიზიკური თუ იურიდიული პირი მათ შორის არ იღებს სესხს. შესაბამისად, ეს გადის საბოლოო ჯამში ეკონომიკურ ბრუნვაზე და ლოგიკურია, რომ მას მიაყენებს პირველ რიგში ზიანს, როგორც ესე ვთქვა, თითო მოქალაქეს, ასევე რა საკურველია, მთლიანად ეკონომიკაზე მოახდენს ზეგავლენას. დიახ, თქვენი შეფასება საინტერესო, რატომ ხდება ესე ფორსირებულად თქვა ამ ცვლილებების მიღება? იგივე კომუნიკაციის ნაკლებობა, რომელიც ნახსენები იყო არაერთხელ, იგივე მიკროსაფინანსოების მხრიდან, რაში ჭირდება ასე თქვა ცებს აი ეს რეგულაციები, როცა ერთმნიშვნელოვნად ჩანს, რომ ცხადიას გამოიწოს ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებასაც, მით უმეტეს მოხმარება შემცირდება რეალურად და ბრუნვა. არსი თითქოს იმაზე არის, რომ ჭარბვალიანობა შემცირდეს, ყოველ შემთხვევაში ეს ეჟღერდება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ აქ ანალიზს ნამდვილად მოკლებულია, ვრცელ ანალიზს, მათ შორის ეკონომისტების ჩართულობას, ექსპერტების ჩართულობას და რაც ყველაზე მთავარია, ბიზნეს სექტორის თქვა ჩართულობა, რომლებიც ყველაზე კარგად გზნობენ ამ რეგულაციებიდან, რა შეიძლება ესე ვთქვა გართულდეს და რა ამ შეიძლება გამოიწოს შეფერხებები და ამიტომაც აქვე შეიძლება დავძინოთ, რომ ეს დადებითად მათ შორის არც ჭარბვალიანობის მიმართულებით იმოქმედებს, ანუ მკვეთრი ეფექტი მას ვერ ექნება, ამიტომ აუცილებელია, რომ ეს გადაიხედოს. დიახ, კიდევ ერთი სექტორების მიხედვით, როგორ ფიქრობთ, რომელი სექტორი იგრძნობს ყველაზე მეტად საკუთარ თავზე ამ რეგულაციებს? აი, სოფლის მეურნეობის მიმართულებით ყველაზე მეტი პრობლემა ალბათ აქ იქნება, რადგან ადამიანები, ვინც ამ სექტორში არიან დასაქმებულები და გათავისუფლებული არიან იგივე საშემოსავლო გადასახადზე, ნაღდ ფულს იღებენ შემოსავლის სახით, ისინი ვერ შეძლებენ დადასტურებას თუნდაც შემოსავლების და სესხის აღებას, ბიზნეს განვითარებას და ასე შემდეგ.
ჩვენ ვიცით, რომ უდიდეს ნაწილს საქართველოს მოქალაქეებისა, რომელსაც თვით დასაქმებულად, რეალურად ფიქსირებული, ანუ სადმე რომ ფიქსირდებოდეს, ისეთი შემოსავლები არ გააჩნია. პირველ რიგში მათ გაურთულდებათ ეს კომარია. თვით დაფინანსებაზე ვინც არის, ანუ შემოსავლები, ვისაც მოსდის იმ გზით, რომელიც რეალურად არ ფიქსირდება და რა საკვირველია, სოფლად მაცხოვრებელი მოსახლეობა და სოფლის მეურნეობის სეგმენტში დასაქმებული ადამიანები იქნებიან. ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, პრობლემა ექნება სოფლის მეურნეობის სექტორში. ანუ სოფლად მაცხოვრებელ მოქალაქეებს და სოფლის მეურნეობის სექტორს შეექნება პროცენტულად თუ ავიღებთ პირველ რიგში ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე ამის შემდგომ უკვე დაბალ შემოსავლიან, ასე ვთქვათ, მოქალაქეებს, ამ შემთხვევაში გულისხმობ ფიქსირებულ სახელფასო, ასე ვთქვათ, შემოსავალს, რომელიც, ასე ვთქვათ, ასახულია და რა საკვირველია, ეს უკვე მულტიპლიკაციის ეფექტით ყველა ტიპის გაყიდვებზე აისახება მათ შორის. ყველა ტიპის გაყიდვებზე. ნებისმიერი ტიპის. სეფს რა მოქმედების არეალი აქვს თქვენი გადმოსახედიდან, აი ამ შემთხვევაში და ამ მოცემულობაში, ანუ უკან წაიღოს ეს რეგულაციები შეიძლება არ იყოს მათთვის ეს გამოსავალი, მაგრამ აი რა მოქმედების საშუალებები რჩება, რა ინსტრუმენტები გადაავადოს, მეტი კომუნიკაცია კონდეს, კონსულტაციები გამართოს თუ რა უნდა გააკეთოს სებმა, რომ აი ეს ცუდი ფონი არ დარჩეს, ასე ვთქვათ, ბიზნესში, მოსახლეობაში და შემდეგ ამ რეგულაციების გავლენისა. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ არის მეტი კომუნიკაცია, კონსულტაციები არის საჭირო. თუ საჭირო იქნება გადავადებაც, რა საკვირველია, ეს მექანიზმიც უნდა ამუშაოს და ამის მერე სწორად უნდა გათვალოს, რას მოუტანს ეს ეკონომიკას. სწორი მაკროეკონომიკური გათვლები, იმიტომ საბოლოო ჯამში ეკონომიკური ბრუნვის შემცირება მოახდენს ყველა ეს გარდა სეგმენტზე ზეგავლენას. და რაც ყველაზე მთავარია, შესაძლოა ამან ძალიან გააღვიოს ჩრდილოვანი მხარე და ეს არ არის ამ შემთხვევაში ისეთი, ასე ვთქვათ, დაშვება, რომელსაც არგუმენტი არ აქვს. ეს ძალიან ცუდი იქნება ეკონომიკისთვის. გაცხადებული პრიორიტეტია, რომ ვთქვათ, ჭარბვალიანობის პრობლემა არ უნდა გაიზარდოს ყოველ შემთხვევაში, რაც არის ის იმაზე მეტად და უნდა შემცირდეს პირიქით. გაცხადებული პრიორიტეტია, რომ პასუხისგებლიანი დაკრედიტება უნდა მოხდეს ქვეყანაში. აი ამ პრიორიტეტის შესრულება რა რეგულაციებით შეიძლება, ისე რომ სწორი მაკროეკონომიკური გათვლები ჰქონდეს თან, როგორც ფინანსამინისტროს, მთავრობას, ასევე ეროვნულ ბანკს. არსებობს რაიმე ასეთ ტიპის კარგი რეგულაცია, რომელიც არც ერთ მიმართულებით არ დააზიანებს სვლას. ოქროს შუალედის პოვნა დარწმუნებულად ნამდვილად შეიძლება. პირველ რიგში ჭარბვალიანობა რომ წავიდეს, ყველგან არის საერთოდ ინდივიდუალური მიდგომა ამ მიმართულებით, როცა ეხება ბიზნეს სექტორს და მათ შორის კერძო, ასე ვთქვათ, სუბიექტებს, ინდივიდუალურად საქართველოს მოქალაქეებს თუ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ნებისმიერ პიროვნებას, ამ შემთხვევაში ინდივიდუალური მიდგომა უნდა იყოს, როდესაც აკრედიტებს ესა თუ ის საფინანსო, ასე ვთქვათ, სისტემა და არა, ასე ვთქვათ, საყოველთაო მიდგომა. და მე რასაც წეღან ვამბობდი, სწორედ ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, თავი საშიშროება, როდესაც შეიძლება ამით ჭარბვალიანობა ლეგალურად შევამციროთ, მაგრამ არალეგალურად პირიქით, ასე ვთქვათ, ჩუმად გასესხება, შეიძლება ესე დავარქვათ, ჭალებში გავზარდოთ. ხო, თუმცა აქაც რეგულაცია, ხო, 20 ადამიანზე მეც თუ ასესხებ, ექცევი ეროვნულ ბანკის რეგულაციებში. აი ამის შესრულება რამდენად შესაძლებელია, ეს საინტერესოა. ეროვნული ბანკი როგორ დაარეგულირებს იმას, რომ დაუთვალოს, ვთქვათ, კერძო მსესხებას ამ მიმახშეებს, 20 ადამიანზე გასესხა ის 30-ზე თუ არ მოსულა. პრაქტიკულად ვერ დაარეგულირებს ამას. პრაქტიკულად ეს იქნება შეუძლებელი და ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ გამსესხელი და გამსესხებლის კეთილნებაზე დამყარებული. სეფს ამ შემთხვევაში ამის ბერკეტი ეს რა კონტროლოს პრაქტიკულად ხელთ არ აქვს დღეისდღეობით და მომავალშიც ალბათ წესით და რეგით არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ რაღაც ისე კონტროლის მექანიზმებზე გადავა ამ შემთხვევაში და ეგ არ არის, ესე ვთქვა, მისაღები. კი ბატონო, დიდი მადლობა. რამაზ გერლიანი იყო საქმის კურსის დამარე, მადლობა ამას გადაცემაში მონაწილეობისთვის. განვაგზობთ ერთ-ერთ საცობების განტვირთვის მიზნით მარშალ გელოვანის გამზირზე რამდენიმე დონის ესტაკადა და გვირაბი გაკეთდება. ამის შესახებ საქმე ენდილის ეთერში მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა გიორგი შენგელიამ განაცხადა. მისი თქმით, ტენდერი მიმდინარეობს ბოლოს მოცხადდება და სავარაუდოდ 2019 წლის მარტში ფონდის სოფონს უკვე კონტრაქტორი კომპანია ეყოლება. შენგელიას განმარტებით ეს იქნება 12-თვიანი პროექტი, რომლის ღირებულება 30 მილიონი ლარია. მისივე თქმით, ფონდი პროექტს აზიის განვითარების ბანკთან ერთად მერის უშუალო ჩართულობით ახორციელებს. რაც შეეხება პროექტს, ის კორეულმა კომპანიამ მოამზადა. ძალიან შეწუხებული ვართ ვებხიდან მოყვის ზეგლთან. ძალიან თუ დაკვირვებული ხართ, განსაკუთრებულ დიდხანს გვიწევს შუქნიშანზე შეჩერება, შესაბამისად ამ პროექტს და საერთოდ არ გუშვებენ საცხოვრებიდან გამომდინარე. ეს ნამდვილად ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კვანძია, ისეთი არტერია, რომელიც ქალაქისთვის მართლა უმნიშვნელოვანესია. შესაბამისად ამ პროექტის განხორციელების შემდგომ მოსახლეობა საშუალება იქნება შუქნიშანის გარეშე შეუფერხებლად გადაადგილდებოდეს. უწყვეტი ნაკადი? კი, კი. კი, უცხოთი ნაკადი იქნება. და აქ რამოდენიმე დონის ესტაკადა და გვირაბი კეთდება. როდის? ეს პროექტი არის 12-თვიანი.
85-მდე დამსაქმებელი დღეს თბილისში 2000-ზე მეტ აქტიურ ვაკანსიას წარადგენს. ამის შესახებ BMG-ს ჯანდაცვის სამინისტროში განუცხადეს. მათი თქმით, ვაკანსიების წარდგენა დასაქმების ფორუმის ფარგლებში მოხდება და მასში მონაწილეობა შრომის ბაზრის მართვის ინფორმაციო სისტემა. Worknet Go-ზე დარეგისტრირებული სამუშაოს მაძიებლები მიიღებენ. ფორუმი დღეს 14 საათზე დაიწყება და 16 საათამდე გაგრძელდება. Kartlis Karis Elektrosadguris aktsiebis Sakartvelos Safondo Birjaze sajaro gantavsebis protsesi shechereguli amis shesxeb sakmis kurs Sakartvelos Safondo Birjis khamzvonelma Georgi Paresishvilma gamitsxada misitkmit aktsiebi dartkhulvadebshi 2018 წლის მესამე კვარტალში ვეღარ განთავსდება. გარდა ამისა, დღეს ბირჟის მენეჯმენტი ვერცი მიზეზებზე საუბრობს, თუ რატომ შეწყდა განთავსების პროცესი. შეგახსენებთ, მთავრობამ ქარის ელექტროსადგურის აქციების საქართველოს საფონდო ბირჟაზე გაყიდა 2017 წელს დაანონსა და მოქალაქეებს მათი შეძენა შესთავაზა. რატომ შეწყდა პროცესი და მოხდება თუ არა ტენდერის თავიდან გამოცხადება? ამ კითხვით BMG-მ ქართლის ქარის ელექტროსადგურის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარეს თორნიკე ყაზარაშვილს მიმართა. მისი თქმით, ტენდერის შეწყვეტის მიზეზი ტექნიკური დავალება იყო, სადაც გარკვეული ტიპის ხარვეზები აღმოჩნდა. თუმცა უახლოეს რამდენიმე დღეში ეკონომიკის სამინისტროში საკითხის ხელახალი განხილვა მოხდება და ტენდერი სავარაუდოდ თავიდან გამოცხადდება. საქართველოს მრავალფეროვან შესაძლებლობებს თავაზობს მათ, ვინც ეძებს ახალ საინვესტიციო მიმართულებებს. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა საქართველოს გერმანიის ბიზნეს ფორუმზე განაცხადა. მაინც ფრანკფურტში გამართულ ფორუმზე გიორგი კობულიამ საქართველოს სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბებასა და განვითარებაში გერმანიის როლზე ისაუბრა. მისი თქმით, გერმანია საქართველოს მეორე მსხვილი დონორი ქვეყანაა, რომელმაც 1992 წლიდან დღემდე ჩვენს ქვეყანას 820 მილიონი ევროს დახმარება გამოუყო. მისი თქმით, საქართველოს ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით რეგიონის ლიდერი ქვეყანაა. რაზეც საერთაშორისო სავალუტო ფონდის და სხვა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების შეფასებები მეტყველებს. საქმის კურსი გამოშვებამდე დასრულებულია 17:45-ზე შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა, რომ გიყურებთ და გვისმინეთ ჩვენს პარტნიორ რადიოებზე. დროებით.